როცა გულწრფელი ხარ და როცა რაღაცა ემოცია მიგაქ მაყურებელთან, საერთოდ გულწრფელობა ყველაზე მნიშვნელოვანია ტელევიზიაში, ყველაზე მნიშვნელო. ამის გამო უყვართ წამყვანი ან არ უყვართ. ამის გამო აფასებენ წამყვანს და არ აფასებენ. სხვათვის ძალიან ცოტა სამწუხაროდ გულწრფელი წამყვანია დღეს ტელესივრცეში. სატელევიზიო სივრცეში ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა მგონია, როდესაც წამყვანი არ უსმენს რესპონდენტს. ლაპარაკობს რესპონდენტი, ყვება რაღაც ძალიან საინტერესო ისტორიას, 100-დან 100 მაყურებელს ამ საუბრის მერე უჩდება რაღაც კითხვა და წამყვანი ამ დროს იხედება ფურცელში, კითხულობს დაწერილს სხვა კითხვას, რომელიც არაფერ კავშირში არ არის იმის ლოგიკურ გაგრძელებასთან, რაზეც ლაპარაკობდა და უსვავს იმ კითხვას. ან ყოფილა შემთხვევები, როდესაც მეც დამართნია ეს შემთხვევა, როცა გიკითხავს რაღაც რესპონდენტისთვის და რესპონდენტს უთქვამს, რომ ამაზე ხო უკვე გითხარით, კარგი, თამედან გეტყვით. ან როცა რესპონდენტი გეუბნება, რომ მიგიხვდით, მიგიხვდით, რას მეკითხებით, ანუ ისე ვერ ჩამოაყალიბე კითხვა, რომ ის მიგიხვდა, რომ შენ რა გინდოდა გეკითხა მისთვის. ეს რთულია, განსაკუთრებით მაშინ, როცა რაღაცა ახალი მომხდარი ამბავია, განსაკუთრებით როცა პირდაპირ ეთერში ხარ და რაღაცა პარალელურად მიყავს ეს გადაცემა და მომზადებული ხარ და გინდა დასვა, მაგრამ ყოველთვის ჯობია მთავარი აქცენტი გააკეთო რესპონდენტზე, ვიდრე იმ ფურცელზე, იმიტომ რომ ის ფურცელი ყოველთვის გვერდზე რჩება და რესპონდენტი არის ცოცხალი ურთიერთობა, რომელიც განსაზღვრავს მე იმ ხარისხს, რასაც კარგი გადაცემა ქვია. მეორე პრობლემა მგონია, როცა წამყვანი ცდილობს საკუთარი განათლების გამოხატულებას და რაღაცა უცხო სიტყვებით და დიდი ტექსტებით ყვება, მერე ცოტა სათქმევინებს რესპონდენტს, მერე ისე ყვება და ამასობაში ღამდება. ისეთი აჩქარებულია ცხოვრება და იმდენად დროის მართვა ისე არის გააზრებული, განსაკუთრებით ახალგაზრდებს, რომ ის არ მოგისმენს. შენ თუ გინდა რომ იყო ყურებადი, ცუდი სიტყვა ყურებადი, არ ვიცი, შენ თუ გინდა იყო საინტერესო, ყოველთვის უნდა ილაპარაკო სხარტად, უნდა ილაპარაკო ლაკონურად და უნდა თქვა მთავარი და მისე შესაძლებლობა რესპონდენტს ათქმევინო საკუთარი აზრი, ოღონდ მოითხოვო მისგანაც ლაკონურობა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია რიტმი, ტემპო რიტმი, როგორ მიყავს გადაცემა. მე მაგალითად კულინარიული დუელი სრულიად სხვა რიტმით მიმყავს, ავტოგრაფი სრულიად სხვა რიტმით მიმყავს, იმიტომ რომ გადაცემის დრამატურგია თვითონ განსაზღვრავს ტემპო რიტმს. აი, მეტყველების მანერა, სიტყვათა წყობა, არის მთელი რიგი რაღაცა სიტყვები, რომელსაც არასოდეს არ ვიტყვი ავტოგრაფის წაყვანის დროს და პირიქით რაღაცას არ ვიტყვი არასდროს კულინარიულ დუელში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ აი ეს განსაზღვროს, აი ატმოსფერო უნდა შექმნას წამყვანმა, რაც არ უნდა კარგი დეკორაცია იყოს, ლამაზი მაგი და იდგას რაღაცა გრავირებული ჭიქიდან სვავდეს წყალს წამყვანი და 9 სულ ვერ ხვდები ხოლმე, რატო უკეთიათ 6 მიკროფონი, როცა ერთი გვიკეთია და ვაგებინებთ ხოლმე ხმას. მაგრამ საინტერესოა რა, რომ შენ ძალიან მნიშვნელოვნად და მოკლედ ჩამოაყალიბო შენი სათქმელი იმ ტემპო რიტმით, რასაც მოითხოვს დღეს ქუჩაში მოსიდიარული ადამიანების რიტმი და რასაც მოითხოვს ის გადაცემის ფორმატი, რომელიც წამყვანს მიიღავს. ასევე ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა მგონია ჟანრული დისბალანსი. დღეს ძალიან ადვილია რომ გახდე წამყვანი, უამრავი არხია და გახდნენ კიდევაც წამყვანები, მაგრამ ძალიან რთულია იპოვო ის ნიშა, რაც შენ უნდა წაიყვანო. ამიტომ რო უყურებ გადაცემას, თითქოს ყველაფერს სწორად აკეთებს, ლაპარაკობს, აზრს აყალიბებს, მაგრამ არ არის ეს მისი საქმე. ანუ მან შეიძლება მშვენივრად წაიყვანოს გადაცემა ჯანდაცვაზე, მაგრამ ვერ მიიღავს გადაცემა პოლიტიკაზე და ასე შემდეგ. კიდევ მეორე უკიდურესობა, როცა ორ სიტყვას ვერ აყალიბებენ და განსაკუთრებით შოუ ბიზნესის წარმომადგენლები, რომლებაც რატომაც ყველამ ჩათვალა, რომ ის კარგი წამყვანია და გამოდის და ლაპარაკობს, მაგრამ ვერ იგებ რას ლაპარაკობს და ემჩნევა, რომ ჩაწერის დროს ნაწვალებია წამყვანიც და 10-ჯერ უფრო შემოქმედებით ჯგუფი. ამიტომ მგონია, რომ აი ყველა თავის საქმეს თუ გააკეთებს პროფესიულად, ხო, უფრო მნიშვნელოვანი იქნება. ყველას აქვს უფლება, რაც უნდა ისაკეთოს, მაგრამ წაიყვანე ის გადაცემა, რომელიც უფრო ორგანულად შენი წასაყვანია. ეხლა ჩვენ საუბრობდით იმაზე, რაც ხდება ეკრანზე, მაგრამ უფრო მნიშვნელოვანია რა ხდება ეკრანს მიღმა. არ უნდა წავიდეს წამყვანი არასოდეს ინტერვიუზე, ჟურნალისტი რეპორტაჟზე, თუ არ არის მომზადებული.
მიუხედავად იმისა, რომ მე ამ უნივერსიტეტში, თეატრსა და კინოს უნივერსიტეტში ვასწავლი და თეატრის იქით არაფერი არ ვიცი, თეატრში როცა მივდივარ სიუჟეტის გასაკეთებლად, მაინც ვემზადები. მაინც გადავიკითხავ იმ ავტორზე, იმ პიესაზე, აუცილებლად რაღაცას ვნახავ იმ კონკრეტული რეჟისორისას, რადგან შენ პირველი ორი კითხვა განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ხანგრძლივ ინტერვიუს დროს პირველ ორ კითხვას. აი ამ ორ კითხვაში უნდა მოხდეს რაღაცა ქიმიის შექმნა რესპონდენტსა და წამყვან შორის. აი ხომ ერთი ნახვით შეყარება. ხო არის რომ აი პირველიო შეხედვით მოგეწონა ეს ადამიანი. აი პირველი კითხვით და მეორე კითხვით უნდა განისაზღვროს ურთიერთობა რესპონდენტსა და წამყვან შორის და წამყვანი უნდა ეცადოს რომ დობა მოიპოვოს რესპონდენტისა. ყველაზე ერთ პოლიტიკოს თვითონ უნდა რომ ტელევიზორში გამოჩნდეს და რაღაცა ათქმევინოდა. შენ შემთხვევაში ხელოვანი ძნელი დასათანხმებელია, შენ უფრო გინდა რომ ის დაითანხმო მნიშვნელობის ხო მაღალ თამასას და ისეთ მნიშვნელოვან ფიგურებს ხო და შენ უნდა ეცადო რომ კარგი ინტერვიუ გამოგივიდეს. სამწუხაროდ ჯერჯერობით ბრძოლა ხელოვანების სასარგებლოთ არის დამთავრებული ამ სფეროში, თუმცა მე იმედი მაქვს რომ ადა ამალე ფრე იქნება და მე შეიძლება ამ სფეროში მოღვაწე ადამიანებს გაიმარჯვენ. მე სულ გაორება მაქვს ხოლმე, ნუ როცა მაწყობს აქეთ თეატრალურ სფეროში ვარ ხო, წარმოვიდგენ ჩემ თავს, როცა მაწყობს სატელევიზიო სივრცეში, მაგრამ ნუ ორივე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია და ამიტომ ეძახი ხოლმე ჩემ თავს ორი ბატონის მსახურს. დღეს სატელევიზიო სფეროში მომუშავე ადამიანების სახადი, აი ვაცილა შაბლონური ტექსტები. აი გადაახვეთ და ნახეთ მაგალითად აი ნებისმიერი ადამიანის გარდაცვალებაზე როგორი სიუჟეტი კეთდება ხოლმე. ამისა და ამისა და ამისა და ამის გვერდით ამასა და ამას აქ დაგრძალავენ. აი რაში მაინტერესებს ვის გვერდზე დაგრძალავენ? მითხარი რა რა გააკეთა? რატო დაგრძალავენ პანთეონში ამისთვის მის ცხოვრებაში რა იყო მნიშვნელოვანი ხო? გურამ საღარაძის ვარსკვლავი გაიხსნება რამაშხიკვაძის მედია ჩახავას იმისა და იმის გვერდით. აი ხანდახან მგონია რომ ქრონომეტრაჟი რო შეავსონ, აი ამ ტექსტებს ესე გააბევრებენ ხოლმე. არა და ლაკონურობა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ შენ გიჭირს რომ ილაპარაკო გურამ საღარაძის შემოქმედებაზე, ალბათ არიცი რა თქვა და უცბად გინდა და ჩამოთვლი იმას და დრო გადის და ივსება. ეს ასაგვარელი ყველას არ ეხება, მაგრამ ჩვენ ლაპარაკობთ ხა იმ პრობლემაზე, რომელიც მოგვარებაზეც უნდა ვიზრუნოთ ყველა ერთად და უკვე ხვალინდელ სატელევიზიო სივრცეში აღარ უნდა იყოს მსგავსი პრობლემები. ჩემი თხოვნა იქნება რომ არ ვაქციოთ ხელოვანის გარდაცვალება და არც ვარსკვლავის გახსნა სტატისტიკად. ვაქციოთ კულტურულ მოვლენად. სახელოვნების სფეროში მოღვაწე ადამიანები გარკვეული უცნაურობებით ხასიათდებიან. მაგალითად, ჩვენ რაც ვიცით კონკრეტული ხელოვანის, კონკრეტული მაგალითად კომპოზიტორის სიმღერა, ხო? ის ართulis, რომ ის მისი საუკეთესო სიმღერაა. შენ შემთხვევაში ბრაზდება ხოლმე, რომ რატო იციან მარტო ის სიმღერა და არიციან სხვა, რომელიც მას გონია, რომ საუკეთესოა, მაგრამ რატომღაც პოპულარული ვერ გახდა. ეხა ამის ამბავს ჩვენ ვერ გავარჩევთ ის იმას, რატო მოწონს ან რატო არ მოწონს. ამიტომ როგორც კი ვეტყვით ჩვენ რეჟისორს ან კომპოზიტორს, აი თქვენი ის საყოველთა ოთაღიერებული სიმღერა იმ წუთში იძაბება ხოლმე, იმიტომ რომ უნდა რომ სხვაც ახსენოს. ამიტომ აი ცოტა უფრო სიღრმისეული ცოდნა საჭირო, როცა დიდი ინტერვიუ გვაქვს გასაკეთებელი. მე არ გულისხმობ რაღაცა, როცა 2 წამიან, რაღაც 10 წამიანი გადაფარვას ვამზადებთ, მაგრამ როცა რაღაცა ინტერვიუზე მივდივართ, აი მეტი სიღრმეა ალბათ უფრო საჭირო. როცა რუსთაველის თეატრში მოხუც ჯამბაზებზე მუშაობდით, ეს იყო ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოცდილება და ჩემთვის გამოცანა იყო რა, რომ სასწრაფოს ვიძახებდით ხოლმე, იმიტომ რომ ძალიან ცუდად იყვნენ. 90 წლამდე იყო ზოგიერთი მსახიობი, მედია ჩახავა 88 იყო, გურამ საღარაძე, კახი კავსაძე, ჯემალ ღაღანიძე, ზინა კვერენჩხელიძე, კარლო საკანდელიძე და ძლივს მოდიოდნენ. აი ხანდახან მიხმარება ჭირდებოდათ, რომ კიბეებზე ამოსულიყვნენ, ამოვიდოდნენ, დადგებოდნენ კულისებში, ზოგი წნევას იზომავდა, ზოგი ინსულინს იკეთებდა და უცბად გავიდოდნენ სცენაზე და დაფრინავდნენ. და ვერ ხვდებოდი რა ძალა იყო ის, როცა შენ სცენაზე გასვლისთანავე რაღაცა ენერგია გემატება და ამას მე მივხვდი მაშინ, როცა აი ჩემი ტრაგედიის შემდეგ პირველად მომიწია ეთერში დაჯდომა. რამდენჯერმე მივედი მანამდე ტელევიზიაში, მალევე დაახლოებით ერთ კვირაში, მაგრამ აი რამდენიმე დღე ვერ გავბედე, რომ
დავშარიღავი ეთერში, იმიტომ რომ რაღაცა ძალა არ მქონდა ამის. მაგრამ აი ერთ დღეს თქვი 26 მაისი იყო ეს დღე, რომ აი ხა დღეს თუ არ დავჭდები, მე არასოდეს ეთერში აღარ დავჭდები თქო და რომ დაიწყო ეს მუსიკა, აი ქუდის ხმა, რომელიც რაღაცა ის არის. აი დამოკლეს מחვილივით, რომ აი ან გადაგსრისავს და ან გადარჩები და უცბად რომ რაღაცა იმობილიზება მომავლე და დაიწყე. აბსოლუტურად მომზადებელი ტექსტი. ბატონებოდა, ბატონებო, 13 საათი და 32 წუთია, ეთერშია იმედის დღე. მე ვიწყებ ისევ გადაცემას, ჩემთვის ეს არის განცდა, რომ თითქოს პირველად გხვდებით თქვენ, იმიტომ რომ განსაკუთრებულად რთულია, მაგრამ აუცილებელი, რომ ჩემ მდგომარეობაში გამოვსულიყავი და მიმეცა მაგალითი ჩემი ოჯახის წევრებისთვის, რომ მათაც გააგრძელონ ცხოვრება. როცა გულწრფელი ხარ და როცა რაღაცა ემოცია მიგაქვს მაყურებელთან, საერთოდ გულწრფელობა ყველაზე მნიშვნელოვანია ტელევიზიაში, ყველაზე მნიშვნელოვანი. ამის გამო უყვართ წამყვანი ან არ უყვართ. ამის გამო აფასებენ წამყვანს და არაფასებენ. ცოტა ძან ცოტა სამწუხაროდ გულწრფელი წამყვანია დღეს ტელესივრცეში. და როდესაც დავიწყე საუბარი, უკვე მივხვდი, რომ რაღაცა მნიშვნელოვანი გადავლახე, რომ მე შევძლებდი ჩემი ყველაზე საყვარელი საქმიანობის გაგრძელებას. აი ეს ძალა, პატივისცემა, დამოკიდებულება მაყურებლისადმი გეხმარება ყველაზე დიდი სირთულეების გადატანაში. ამიტომ აი ეს ურთიერთობა თუ ჯანსაღია და ორმხრივია ეს სიყვარული, რასაც ყოველ წუთში გრძნობ სოციალურ სივრცეში, ქუჩაში, ტრანსპორტში, სიარულის დროს, აი ამ დამოკიდებულებას მაყურებლისას, მე უკვე წინ აღარ არსებობს არანაირი ბარიერი, რომ შენ რაღაცამ დაგაშოროს შენ საყვარელ საქმიანობას. ნებისმიერ მომენტში, რა წუთიდანაც გესმის მუსიკა, რომ იწება გადაცემა და შენ ემზადები, ამოწმებ მიკროფონს და იწებ ყველაზე მთავარ შეხვედრას მაყურებელთან, აბსოლუტურად ყველაფერი უნდა დატოვო კადრს მიღმა. მაყურებელს არაინტერესებს შენ რა პრობლემა გაქვს პირად ცხოვრებაში. მაყურებელი ელოდება, რომ შენ მოუყვე მისთვის საინტერესო თემაზე და ამიტომ ჩემთვის მაყურებელი არის მისი უდიდებულესობა და აი ამ დამოკიდებულებით როცა ხარ მაყურებელთან, გულწრფელად მისი უდიდებულესობა. მაყურებელი მე იქიდან სიყვარულს გრძნობ. საერთოდ სცენაზე მოღვაწე ადამიანის და ეკრანზე მომუშავე ადამიანის საქმიანობა ძალიან გავს ერთმანეთს. მე არ დამავიწყდება არასოდეს ეთერ გაგულიას ვარსკვლავის გახსნა მიმყავდა და ფილარმონიაში უკვე ძალიან დაუძლურებული, აი ძლივს შევიყვანეთ და საგრიმეროში წამოწვა. მოვიფიქრეთ ფორმა, რომ სცენაზე მარტო ვერ გამოვიდოდა, ჩოხებში ჩაცმულ ბიჭებს უნდა გამოეცილებინათ ეთერი. და ფაქტობრივად ნაბიჯს, აი პირდაპირ მნიშვნელობით ნაბიჯს ვერ დგავდა და მოუკიდებლად და ეთერის ესე მოვიყვანეთ, დავიწყეთ თელი კონცერტი და ფაქტობრივად ნახევარი ხუჯერ თქვი ეს ფაქტობრივად. დავიწყეთ კონცერტი და ნახევარი კონცერტი ეთერი კულისში იყო, ვერ გამოდიოდა და უკვე ბოლოსკენ გამოვაცხადე, რომ ქალბატონი, მაგრამ ქალბატონი ეთერ კაკულია და გავედი ახლა, რომ მივეხმარო ამ ბიჭებს, რომ გამოიყვანონ. და ესე ძლივს, ძლივს, ძლივს და უცბად რო კონცერტი, აი გამოდგა რაღაცა, აი საზღვარი, არ ვიცი რა, რა შეიძლება დავარქვათ, აი ამ ბარიერის ღურბლს რო გადმოაბიჯა და უცბად რო აი დარწმუნდა რომ შეეძლო და გააშვებინა ამათ ხელი და წამოვიდა, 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 როგორც კი გავიდა კულისებში და ისევ აი იმ წამში დაჭირდა მოხმარება და ისევ დავსვით და მერე ხელში აყვანილი ჩაიყვანეს რო ფილარმონიის მისი ვარსკვლავი გახსნილიყო. არ ვიცი ეს ძალა არის, ეს პასუხისგებლობაც არის მაყურებელთან, რომ შენ ვალდებული ხარ რო წარსკე და ვიღაცას რო ისა რა ქვია, თითი გაეჭრება და გადაცემას აცდენს და რაღაცა, არ ვიცი, ხო, სხვა დამოკიდებულება ქონდა იმ თაობას, განსაკუთრებულად სხვა დამოკიდებულება, რომელიც ვალდებულება ქონდათ, რომ თავი მიეწყნათ ხელოვნებისთვისაც და მაყურებლისთვისაც. ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, რომ დროსთან ერთად იცვლება აღქმა, კონკრეტული მოვლენის კონტექსტი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვრო შენი თავი ამ კონტექსტში. მაგალითად, მიხეილ თუმანიშვილმა 60-იან წლებში რუსთაველის თეატრში დადგა ანტიგონე. კრეონის როლს თამაშობდა სერგო ზაქარიაძე და ანტიგონეს როლს თამაშობდა ზინა კვერენჩხელაძე. იგივე სპექტაკლი თემურ ჩხეიძემ დაახლოებით 40-წლიანი, 30-წლიანი წყვეტის შემდეგ დადგა მარჯანიშვილის თეატრში იგივე პიესა, უბრალოდ კრეონს თამაშობდა ოთარ მეღვინე თუღუცესი და ანტიგონეს თამაშობდა ნატა მურვანიძე. თუმანიშვილის ვერსიაში დამოკიდებულება ანტიგონესა და კრეონს შორის იყო შემდეგი:
კრეონის ჯი და ანტიგონეს და მთელი მაყურებლის განცდა თანაგანცდა უფრო სწორად იყო ანტიგონესადმი, რადგან ტირანიის წინააღმდეგ იბრძოდა ეს პატარა გოგო და ამ პატარა გოგოში მაყურებელი ხედავდა საქართველოს, რომელიც თუნდაც დიდ საბჭოთა კავშირიდან რაღაცა კონფლიქტით, გამოსვლით, უცანხმოებით იყო ტრაგიკული. ამიტომ მაყურებლის თანაგანცდა გამოწვეული იყო ანტიგონესადმი. 40 წლის შემდეგ, როცა იგივე პიესა დადგა თემურჩხეიძემ, უკვე მაყურებელი გადაერთო და თანაგანცდა ჰქონდა კრეონისადმი. ოთარ მეღვინე თუხუცესისადმი. ამიტომ ეს არის საუკეთესო ინდიკატორი იმისა, რომ ნებისმიერ სიტუაციაში შეიძლება რადიკალურად შეიცვალოს დამოკიდებულება. ამიტომ ჩვენ ზუსტად უნდა ვიცოდეთ რა შეხედულება აქვს მაყურებელს. მაყურებელი არის წრელი, მაგრამ ჩვენ აი ამ სიჭრელეში უნდა ვიპოვოთ თავარი ძარღვი, რომ არასოდეს არაცდეს წამყვანი ტელევიზია და მაყურებლის შეხედულება ერთმანეთს. სამი ოქროს წესი არსებობს ტელევიზიაში. პირველი სისხარტე, მეორე თანამედროვე ლექსიკა და მესამე სათქმელი ზუსტად განსაზღვრა. აი ჩვენ თუ შევეცდებით, რომ რა, სად, როგორ, რანაირად ამ ყველაფერს აი ამ სამი პრინციპით ვიტყვით, რომ იყოს ძალიან ლაკონური, ძალიან სხარტი, ძალიან გასაგებენაზე, მაშინ წარმატების ნახევარი მიღწეულია. და ყველა წამყვანმა უნდა იცოდეს თავისი ნაკლები. რა არ შეგიძლია, რას ვერ აკეთებ. და უნდა იმუშაო ამ ნაკლის გამოსწორებაზე. ან გამოგივა, ან არ გამოგივა, მაგრამ უნდა იმუშაო, იმიტომ რომ რაღაცა ეტაპამდე დახვეწა შეიძლება. მაგალითად, ჩემი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა არის უხერხული კითხვის დასმა რესპონდენტისთვის. ჩემთან რომ რესპონდენტი მოდის, იმან იცის, რომ მე რაღაც ისეც არ ვკითხავ, რაც მისთვის პირდაპირ ეთერში უსიამოვნო იქნება. ამიტომ ის თამამად მოდის. ერთხელ მახსოვს, სოფო ნიკოლაიშვილი, ჩვენი პროდიუსერი იყო ყურზე, ას არის ტერმინი ყურზე, ნიშნავთ ანუ პროდიუსერი, რომელიც ყურშია და კარნახობს დრამატურგიას. და უცბად სოფო მეკითხება რაღაცას, რომ აი კითხე ამას, აი იმას რო გაშორდა და ამას რაღაცა რაღაცა და ვერ ვეკითხები. პაუზა გავაკეთე და სხვა რაღაცა ვკითხე. სოფო მოუმატა რეგისტს, კიდე ვერ ვეკითხები და ნუ მესამე რეგისტრზე ისეთი იყო, რომ გამოვარდა ხმა და რესპონდენტმა გაიგო 3 კილომეტრის იგით სოფოს დასმული კითხვა და რესპონდენტმა მითხრა, რომ კი გავიგეო, რასაც კარნახობთო პროდიუსერიო და გიპასუხებთო. მე და შენივად იმასაც ესე ამოვნა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა. ასევე ჩემი ნაკლი არის, აი როცა რეკლამა უნდა გამოცხადდეს აუცილებლად, რომელიც მართლა დამოკლეს მახვილივით კიდია თავზე და შეიძლება გადაგაცალოს და გადაგჭრას ეთერი და დარჩე ხახა მშრალი და როცა უცბად უნდა ხანდახან ვანიშნებ, ხო არა? აი ასე ვანიშნებ, მე ასე ვანიშნებ, მაგრამ რო არ ჩერდება რესპონდენტი, მე აი რო თქვა რომ რეკლამა და გააწყვეტინო და აზრი არ დაასრულებინო, გურავს აღარაძე მიცოდა, დამასრულებინეთო სიტყვის ძაფს კვანძი გამოვაბაო. აი სიტყვის ძაფის კვანძის გამობმა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ამიტომ აი უნდა განსაზღვროს. წამყვანმა, ხო იცი, დაახლოებით როდეს უწევს რეკლამა, რომ კვანძის გამობმა დაიწყო იქიდან, რომ კი არ დაგაკლდეს, ცოტად რომ მოგრჩეს და მე გამოსასვლელი ტექსტი შეაჯამო შენი სტუმრობა და დახვიდე რეკლამაზე. ასევე ყველაზე დიდ სირცხვილად მიმაჩნია, როცა წამყვანი ეპატიჟება რესპონდენტ სტუდიაში და დასცინის. შეიძლება სიტყვერად არ დასცინის, მაგრამ რაღაცა მიმიკით, ჟესტიკულაციით, ირონიით, რომ მღერის სტუდიაში სტუმარი და რაღაცნაირად თუ შენის არ მოგწონს, მაშინ არ უნდა დაპატიჟო. ან უნდა შეიკავო თავი და შენი რაღაცა ცინიზმი შენთვის და რაღაც შენ სამეგობროში გაარჩიო. აი ეს გონია რომ ძალიან დიდი უკულტურობაა და აი წამყვანის რაღაცა შინაგანი კულტურის გამოხატულებაა.